მოგესალმებით. დღეს ვნახოთ გაშლა, რომლის სათაურიც თქვენ უკვე იცით, მე კი გაშლის პროცესში გავარკვევ თუ რა სათაურის გაშლასთან გვექნება საქმე. ესე ამ დასტებმა მოითხოვეს საუბარი, ნახოთ რისი თქვენ სურს თქვენთვის ტაროს ორაკულებს კლასიკურ დასტაზე აგებულს. სიგნიფიკაცია შემოსიხარულებო, თქვენ ხართ ახლა ენერგიებში, როდესაც მიმდინარეობს თქვენ შინაგან მდგომარეობაში და ეს გამოიხატება თქვენ ცხოვრების სივრცეში, წმიწიერ დონეზე, გაწმენდის პროცესში. რას ნიშნავს გაწმენდის პროცესი? აი იმ ტანის სამოს იშორებთ, რომელიც უკვე დიდი ხანია გაცვიათ, გხვდებით ხომ, რასაც გულისხმობ, მაგრამ ბოლომდე ვერ იხდით, რომ მოიშოროთ, გადააგდოთ და უკვე ახალი ტანისამოსი ჩაიცვათ. იმდენად შეიძლება აღარც მოგწონთ ეს ტანისამოსი, მაგრამ იმდენად შეჩვეული ხართ, აი პროცესი დაწყებულია, რომ ეს ასე ვთქვათ, დახეული, მიხეული, მოხეული, უკვე დროა რომ გაიხადოთ, იხდით, მაგრამ მაინც ასე ვთქვათ, ტანზე გაქვთ ეს ყველაფერი. ეს რას გულისხმობს, ახლა გეტყვით ეს ყველა, ეს რაც ვისაუბრებ, რას გულისხმობს და თქვენ ამ ასე ვთქვათ, ამ ტანისამოსისგან თავისუფლდებით თქვენი წარსულისგან. თუმცა პროცესი დაწყებულია, მაგრამ იმიტომ ვერ იხდით და ვერ თავისუფლდებით, რომ გაინტერესებთ იმ მოიცა ერთი წამეში და დავაზუსტო, ნახეთ რა მეტყველი დასდა ძველში, ხო? იცით რა არის, გაინტერესებთ თქვენ ის ძველი წარსული, რაც დაკეტეთ, მართლა ბოლომდე, ასე ვთქვათ, ღირდა დაკეტვად, თუ და უნდა დაკეტოთ, აი თითქოს გაინტერესებთ, რომ დარწმუნდეთ კიდე თქვენს გადაწყვეტილებაში, რომ ეს დასრულდა და უნდა დამისრულებინა და გამოვიდე, ასე ვთქვათ, ამ სიტუაციიდან, თუ კიდე იქნებ რაღაცა არის დარჩენილი, რაც გამომრჩა. გამიგეთ? იცით, რომ აი უბრალოდ უნდა იმოქმედოთ, დაკეტოთ, ეს აღარ იქექოთ და წახვიდეთ წინ, გასუფთავებული, მაგრამ უბრალოდ ნაბიჯს არ დგავთ. გირჩევნიათ ამ სიტუაციაში, რაშიც ხართ, შეიძლება წელში მოხრილი ხართ, რომ თქვენ აი უმოძრაოდ ხართ, გასუფთავებულიც უკვე ხართ. აი ბოლო ის არის, რა ქვია, ქმედება გასაკეთებელი, რაც მოისაზრებს ნაბიჯის გადადგმას, ანუ ამ ტანსაცმლისგან განთავისუფლება არის ნაბიჯის გადადგმა და დაკეტვა აღარ გახსნა ამ წარსულის, ხვდებით?
თუ იცანით თქვენი სიტუაცია დარჩით გაშლაზე. უნდა აქ პირდაპირ არკანები მეუბნებიან, ეხლა ამ კითხვა ეს კითხვა რო არ დაუსვამე სამყაროს, რომ შენში მიმდინარეობს განულების პროცესი, აქვე გეტყვით უკვე საერთო ანალიზი ამ სიტუაციაში რაც ხდება და როგორც უნდა მოიქცეთ. მიმდინარეობს სიტუაციის განულება, ანუ თქვენთვის იხსნება ახალი კარი, ახალი გზა, უბრალოდ თქვენთვის ეს გაიხსნება მაშინ, როდესაც თქვენ აი წარსულის კივრში აღარ დაიწყებთ ქექვას, რაც ნიშნავს აზრს, ხო, აზრობრივად მოისაზრება ის, რაც თქვი ახლა. ანუ აზრობრივად აღარ დაბრუნდებით წარსულში და იქ არ დაიწყებთ ისე რო ყოფილიყო, ისე იქნებოდა, ასე რო ყოფილიყო, ანუ აღარ გინდათ ამ ყველაფრის ქექვა. ამას გეუბნებიან ენერგიის დონეზე რო წავიდეთ ეს არკანი, უმაღლესი არკანი მოისაზრებს იმას, რომ შენთვის სამყაროს აქვს ახალი გზა. თუ ეს ახალი გზა რა არის, ამას გვეტყვის სამყარო და თვითონ მოგვიტანა სათაური. თემა რა აქვს სამყარო შენთვის ახალ გზაზე მომზადებული. აქვე გვეტყვის სამყარო შენ წარსულში უნდა დაბრუნდე თუ არა. რა აქვს, მაგრამ აქ მეუბნებია რომ არ უნდა რა აქვს სამყარო შენთვის ახალ გზაზე მომზადებული. რა არის ის, რაც წარსულს ვერ გატოვებინებს შენ, აი ხო რაღაცა გიჭერს წარსულში, ხო? და რა არის ის, რაც ვერ გატოვებინებს წარსულს შენში? რა აქვს სამყარო შენთვის ახალ გზაზე მომზადებული და არის გამოუვალე სიტუაცია, რაშიც იმყოფები მენტალურ დონეზე. სხვათა შორის მამაკაცი ყავს მომზადებული სამყაროს შენს ცხოვრებაში ბედის წერით, რომელმაც უნდა შეცვალოს ძალიან სწრაფად. აქ გელოდება სამყარო შენთან გამოხდა, მაგრამ მომზადებული აქვს სამყარო შენთვის ახალ გზაზე ის, რომ აი ვერ გამოდიხარ ხვდები ამ სიტუაციიდან, კიდე ხო ჩანს აქ რომ იქექები წარსულში და ეტყობა უკვე აი განულება ხდება, მაგრამ ვერ ხდება და სამყარო გიგზავნის მოულოდნელად ისეთ ადამიანს, რომელიც შეცვლის შენს ამ გამოუვალ მდგომარეობაში ყოფნის სიტუაციას, ასე ვთქვათ, რაშიც იმყოფები მენტალურ დონეზე. შეცვლის და შემოატრიალებს სრულიად შენს მენტალურ მდგომარეობას, კი, ახალი ადამიანი, რომელთანაც გელოდება შორეული პერსპექტივები და ნაბიჯის აი ეს ადამიანი იქნება, ვინც წარსულიდან გამოგიყვანს. აი რო გეგონა რომ აზრი არ აქვს ჩემი სიყვარულის გაცემას და შეიძლება ფიქრობდი რომ აღარც მინდა არავინ, ვისაც მივეც სიყვარული, ასე ვთქვათ, ყველამ დავმარცხდი, ახლა გამარჯვებული ვიქნები, იმით რომ სიყვარულს არ გაცემ, აი ეგ შეცდომა გული არ უნდა ჩაკეტო. აქ სამყარო გეუბნება გიგზავნის ადამიანს, რომელიც იქნება მოქმედი და ასე ვთქვათ, შეიძლება ცოტა ასაკით პატარა იყოს, მაგრამ ეს ადამიანი იქნება აი მოქმედი ადამიანი, რომელიც დაასრულებს შენს უიმედობას მომავალთან დაკავშირებით, გაურკვევლობას, გულის ტკივილს, სიყვარულთან დაკავშირებით. რა არის ის, რაც ვერ გატოვებინებს წარსულს? მოდი ვნახოთ. გაკვეთილი. ეს სულების დონეზე არის გაკვეთილის მდგომარეობა, რაშიც იმყოფები ახლა.
მიწიერ დონეზე კი არის მამაკაცი, რომელიც არის ძალიან ძლიერი და სხვათა შორის ეს მამაკაცი არის ახალგაზრდა, შეიძლება დაოჯახებულიც იყოს ეს კაცი და ამის მამაკაცის სიჯიუტე, აი როგორ იცი, ეს რო იტყვის, აი ესე უნდა იყოს მომავალშიც, სიძლიერე, სიჯიუტე, დამოკიდებულება ამ კაცის გამიგე და ეს არის ერთგვარად შენი გაკვეთილი იმისა, რომ შეიძლება ზოგადად გიჭირდა აი რაღაცა გადაწყვეტილებების მიღება, იყავით აყრდნობილი ადამიანებზე, ხო? სულიერ დონეზე მოხდეს შენი ტრანსფორმირება და ასე ვთქვათ, სრული ამოწვა რო იტყვიან იმ პროგრამების, რაც აქამდე იყო შენ სულში ჩადებული, გამიგე? და განთავისუფლდე თუნდაც ამ მამაკაცზე დამოკიდებულებისაგან, ამის აზრზე დამოკიდებულებისაგან და ამის მართვისაგან შენს ცხოვრებაზე, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ვართ ინდივიდები, თავისუფალი ინდივიდები, რომლებიც უნდა ვიყოთ გარკვეულ დონეზე დამოუკიდებლები პიროვნულად და ჩვენი მომავალი უნდა იყოს ჩვენზე დამოკიდებული და პარტნიორი, როდესაც არის ურთიერთობაში, როდესაც ხართ, ხო, პარტნიორობაში კი სიტყვა გვეუბნება თვითონ ეს იყოს შეთანხმებულად და არა მხოლოდ ერთპიროვნულად გადაწყვეტილი, არამედ ორივე პიროვნულად ჩამოყალიბებული და გადაწყვეტილი აწმყო თუ მომავალი. აი ამას გასწავლის ეს მამაკაცი შენს ცხოვრებაში და რას ვერ ტოვებ და იმას, რაც უკვე დაინგრა რეალურად და მართავს უკვე ეს ადამიანი, ეს გეხმარება იდეაში შენ იმაში, რომ შენი აი ეს სიტუაცია წარსულის არასწორი ბრჭყალებში დოგმები ამოამსხვრიო და დაამსხვრიო. კარგი და რა დაეხმარება ამ ქალს აი ამ ტრანსფორმაციის გავლაში? ახალი ადამიანი, რომელზეც შეიძლება არც კი გიოცნებია. ეს ადამიანი მოდის მშვიდი ურთიერთობის, აი მე ერთად რო შევქმნათ ისეთი და არა ეს სხვათა შორის როგორ რაღაცა ეს კაცი გითვალთვალებს. ამ კაცთან თქონდა შენ წინა ცხოვრებაში კავშირი სულების დონეზე. ეს ადამიანი ცოტა არ იყოს შენზე ეჭვიანობს კიდეც, მაგრამ ამ კაცს შენთან დაკავშირებით აქვს სუფთა გრძნობები და ემოციები. შეიძლება ეს კაცი ადრე კომუნიკაციაში იყო შენთან ურთიერთობაში, მაგრამ მერე გავიდა, მაგრამ ეს ბრუნდება. ეხლა მარტოა ეს კაცი და ფიქრობს ძალიან ბევრ შენზე, იღებს გადაწყვეტილებას, რომ ისედაც გული მტკივა, ასედაც გული მტკივა. სხვათა შორის შეიძლება და მაინც ყველა ვარიანტი უნდა ვცადო. სხვათა შორის შეიძლება ხედავს შენ როგორ გულს გტკენს ამ კაცის манипуляცია. და სულ ხარ მოლოდინში და მხოლოდ აი სათავისოდ იმაშვრება, რა ქვია ეს კაცი, მომავალთან დაკავშირებით. სრული ბედნიერებისთვის ამ კაცისგან გჭირდება შენ ვისთანაც ხარ ეხლა ქმედება, რომ შეგავსოს, მაგრამ სულ მოლოდინში ხარ მისი ქმედებასთან მიმართებაში მიწიერ დონეზე, მოვიდეს, არ მოვიდეს, რაღაცა გაგიკეთოს, არ გაგიკეთოს და აი ამ ბალანსის დაცვაში დაგეხმარება ეს ახალი ადამიანი, ან განახლებული, რომელთანაც უბრალოდ გქონდა შეხება, მოდი ასე ვთქვათ, რაღაცა დოზით. თორე ისეთი არა, რომ შენ აი ვერც შეიძლება ვერც იფიქრო, რომ ეს კაცი ამ კაცს შეიძლება მოწონდე და ამას შენს მიმართ გრძნობები გქონდეს. მოულოდნელი ამიტომ იქნება რა შენთვის ამ მამაკაცის შემოსვლა. ვიდეო სათაური კი იქნება, რას გიმზადებს სამყარო შენი ცხოვრების ახალ გზაზე. მე კი გისურვებთ ბედნიერებას, ულევ სიხარულს, სიყვარულს და მზეს თქვენ სულში, ძვირფასო არხისწევრებო ადამიანებო და პირველ რიგში ულამაზესო, უჭკვიანესო და უძვირფასესო ქალბატონებო. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.